Modus. Gaia, Gaia, როგორ სვიც, როგორ მახსო და საწოლზე ვერ ამოდიოდა ხოლმე. დღეს ვთამაშებ თამაშს, რომელიც ვითამაშე წლების წინ და ხო, გამოვიდა სრული ვერსია, სადაც ესე იგი თამაში არის Mike Jackson-ზე და არის საშიში. Okay. ესე იგი მოიფიქრეს დეველოპერებმა, ერთმა ჯგუფმა, რომ შეექმნათ Deadly Crow Games, ესე ქვია, Mike Jackson-ის საშიში თამაში. მაგრამ არის პლოტ ტვისტი, სადაც ესე იგი შეუძლია მოწინააღმდეგეს, ანუ მონსტრს, რაც იქნება საშიში თამაში, რომ ჩემ მიკროფონიდან და გაიგოს ხმა. Okay. Tu ესე იგი ვიხმაურებ რეალურ ცხოვრებაში, ჩვეულებრივად, როგორც მიკროფონში ვილაპარაკებ, გაიგებს Michael Jackson-ი მონსტრი, ვინც იქნება, თუ როგორცა. Და რავი, ჩემს კენ წამოვა. Და რაც მოხდება, მე უკვე არ ამგონი კარგი იყოს. ეს არის რაც გამოარჩევს თამაშს სხვებისგან. Course-ები აქვს რამოდენიმე ჩაპტერი, თუ გინდათ რომ ვითამაშო, დალაიქეთ ეს ვიდეო და მაგით მოხდები გინდათ თუ არა მეტი ვიდეო ამ თამაშზე. Და ხო, ვისაც გაინტერესებს, რატო აღვდებდი ვიდეოებს, შეგიძლიათ გადაიხვიდეთ ჩემს Instagram-ის პოსტზე. ხო, უკვე მარტივად ხედავთ რომ ხო რაც მოხდა ერთ სიტყვით ჩემ თავს ამ კვირის განმავლობაში შეგიძლიათ ესე იგი მომილოცოთ სკოლის დამთავრება გადადით პოსტზე კომენტარში იქნება ლინკი დაგილოვებთ კომენტარს და რა თქმა უნდა ესე იგი სამ თამაშს დავიწყებ თავისუფლად გამოიწერეთ არხი გააქტიურეთ ზარი და შემდეგ აგზავნეთ ვიდეოს ხურება მადლობა დიდი ხო ესე იგი თავიდან ესეთ ინტერფეისით ვეცნობი თამაშს აუწევით როლებრად new game და ნახოთ ესე იგი რამდენად საშიში იქნება ვითამაშე დემო ვერსია ადრე რაღაც 1-2 წლის წინ თუ 2 წლები. ფოტოშორის მოგეწონათ, ბევრი ნახვა დააგროვა და სრული ვერსია დარწმუნებული ვარ მეტად საშიში იქნება ვიდრე როგორ დემო იყო. ოკეი, დაიწყო. მინდა სუბტრავი ჩართული. ეს სველი მას მახსენებს. What is this place? I need to get out. ესე დაიწყო ადრეც. Okay, ეს არ დაწყებულა, მაგრამ იგივე სიტყვებს იძახდა როგორც დემოში პერსონაჟი. თამაში ზედმეტად ბნელია, საერთოდ ვერ აღფასო ხედავ, მაგრამ ნახოთ რა გამოვა. Sensitivity აქვს საშინელება, როგორც შემიძლია შეცვლა, აი გამარ. არა, მაინც ცუდი sensitivity აქვს, როგორ მე უნდა მივეჩვი, არ ვიცი, okay. რაღაც ოთახში ვარ. ამისაღება შემიძლია, არა. Okay. Corridor's walls რაღაცო. ესე ქვია თავს. Techno 22 რა არის ეს? ანუ ვიცი, ძველი რეტრო თამაშია. კარგი მაგა, ხო? ო. აი. Satan's logo რატო აქვს ჩემს მიზანს? სერიოზულად ვერაფერს ვერ ხედავ, ანუ მართლა. თქვენ არ ვიცი, მაგრამ მე ვერაფერს ვერ ხედავ. აი. კარებები. I really hate those bags, home, but I think they are. აა, არ ვიცი რა თქვა. აა ეს ოთახი მახსოვს მე მგონი. Okay. ჯერჯერობით სიმშვიდეა. არ მესმის არანაირი Michael Jackson-ის ხმა, უბრალოდ რავი, თაგვები არიან, ჩემს გარშემო ერთი ეგაა პრობლემა. აი, სირბილ ჩანძლებია. ძალიან ბნელა. Okay, წი. კარგი იდეა იქნება წითელ რაღაც წერტილიან ოთახში შევიდე, არ ვიცი, ასე იქნება live სიმბოლო არის. ო. As I told you before. აი, რაღაც საუბარი იყო კულტზე, რომელიც, ну, არ უნდა დაგაწევრიანებულიყო ვიღაცა. It's locked. Stop. Okay, დაწნარდი. ეე, კაი, მარა საქმე ისაა, რომ სხვაგან წასასვლელი არ სად არ მაქვს. აწავიდე power personage-ო. და ვაფშ, ვერაფერს ვერ ხედავ. აკეთ რა არის? რაღაც არ ვიცი, რაღაც უეჯახები, ეხა მე სად მივდივარ, არ ვიცი. Okay. არც ფანარი არ მაქვს, აკაც ვერ შევდივარ. კაი, უბრალოდ ნელი ოთახია, ხო? ეს არაფერი მეტი. Okay, კაი. ძალიან ცუდად არის ეს პერსონაჟი. Open the door. ვიღაცა არის. ვარა უნდა გავაკეთო. Yes, როგორც იქნა. დავინახავ ხა სად მივდივარ. აა, უი, აქეთ კორიდორი ყოფილა, მე კიდე 2 საათი ვეძებს აწავიდე. ხო, Mike, არგინა. არგინა Mike, რა Mike Jackson-ის საშიში თამაში. ანუ, საქმე ისაა, რომ არ ვიცი ის ფუნქცია ისევ თუ აქვს მიკროფონის.
ამიტომ ცოტა ჩუმად ვიქნები ჯერჯერობით, არის ყველაფერად ვარ ჯგეთილი ახლაც. როგორც მახსოვს, წვილ რაღაცებში ვერ ძრებოდა ის, რა ქვია. Майкли. Ერთი ეგ მახსოვს. Ishin, yeah, check out who's already. Okay. What the hell was that? Arwitsi, I see Arwaraiko. My grandma army, the Rowitso there. The job here, Rowitso, there are paid to the other Martha's Mary Arbits, okay. Geek, all the explosions out with him. Go away. Wait me. Wait. Shady. What is that thing? Usapt Hodore Hame. Arwitz Ragat Squashwar, Memgoni, Arwitz. Rador damage a Hadar Monkla, damage a Hatu Arwitz. Okay, just beat it already. Modis. Chaguse. Mega da rauna gawa getoak. Როგორ გაუარო? Jumpscare. Ara getes jumpscares. Ishinia cheme. Anu ki Michael Jacksoni ari albat egri ari, mara. Rato arm klaus, kai taketes. Okay. Get away from me. Wait me. Okay. Az arvitsi, rato arm klaus egets arvitsi. Ან რა უნდა გავაკეთო? ოკეი, მოდის. ოკეი, მაიკ, აქ ვერ შევძრები. რამეში მახსოვს რაღაცებში ძრებოდი და მე ვერ მოდიოდა შენთან. აქ რა მინდა საერთოდ, რომელ ოთახი არ ვიცი. ეშინია ხო ჩემი? შეჭამა რამე? ან გაბაგულია NPC, ან კიდე მოდი დავთვალიერებ, არ ვიცი. ხო, არ უნდა. Чай могла. Чай джобит майнц. Исраари. Сатама шопил. Арари вообще крипи пейнтинги, ара саиртат. А, ак кедан да вицет амаши? Гоники. Гоуай. Кайм. Хавария чай могла арунда. Эм, ракрикия. არ ვიცი, ანუ ტიპი ცხარჯერ მომიახლოვდა და ბოლოს ზუს მიკმინა. ან მომაჭამა თავი, არ ვიცი. Okay, here we go again. მაგრამ არც კი ვიცი რა უნდა გავაკეთო, ანუ საითონ წავიდე და როდის შეუძლია რომ მომკლას, ეგეც ვერ მეხვდი. ეს კარი არ გაიო, ხო? Ну, кай, як гадзрома гасегеби ехо, ეს гадзрома შველის საქმეს, მაგრამ სხვა შემთხვევებში როგორ უნდა გადაურჩე? Ну, უმეტესწილად არ მიახლოვდება და არ მკლავს. Ну, მიახლოვდება, მაგრამ არ მკლავს. Okay, აკეთა ოთახი, მეგონი აქ ვიყავით, ხო? Okay. Okay, კაი, გატრიალდი უკან. А, ესე, кайია, кай ბიჭი. აქე წავიდეთ. Ар ვიცი. ეს რა არის? Where got the lock? Როშენ სარა, ანუ ერა. Okay. იქეთ რა მოპირდაპირე ოთახში მე მგონი სპაუნია. სადაც დაიწყო თამაში. როგორღაც უნდა გავიტყო სხვა ოთახში რომ დამიჯე რო გვამია იქ. შენ წინ მაიკლ ჯექსონის მონსტრია, შენ ეს რა იქნება? ჩანდა ყველგან გამი. ვაიმე, ოკეი. ძალიან მაჟრიალებს რომ მიახლოვდებ, აი ძალიან. და არც კი ვიცი როგორ გადავურჩენ თავი. საქმის მაგაშია. სად არის ახლა? მეგ მაინტერესებს. ეცე. Okay, პროგრესი მგონი. ა, აქ დაუბრუნდი. მე ხედავები რა უნდა გავაკეთო, აბა. გასაღები უნდა ვიპოვოთ იმ ოთახის? არიღება ესე. ძალიან დავიბენი და ძალიან მეშინია. ანუ იმ ოთახში შესვლას ვცდილობ, როგორც მივხვდი, ხო? მაგრამ ანუ ადრე როგორც მახსოვს, დროზე იყო თამაში, ანუ გადარჩენილიყავი რაღაც დროის განმავლობაში.
და მე რე მოიგებდი რა. აბა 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 წადი უკან. ეხლა აღარ არის მე მგონი ეგრე. აჩა ვაშო არ ვიცი. ეხა რო არ ლაპარაკობ გაჩერდა მე მგონი. თუ ა Okay. Anu, Mikrofon ist funktioniert wohl damit, aber ich so, ich werde mich nicht so da ist so. Magram, du schaust so back, progressiv in der Tamashi. Modis. Kaya, Kaya, Robert Switz, Robert macht so da. Sat also wäre man die Odachon. Sekor, se hat du das sehr gut. Seka, es ist schon, weil es hat ein paar Lutsch. Ich habe auch. Okay, jetzt auch wieder. I'm going to level over there, that's silly. Is there any more bitch chance can? Are you seeing the guy? I got to round up. Now where am I going? Are we? Why are you doing this? What do you want from me? Are we? Mike, Ragi, now settle down. I'm just like, get caught up. And she's not manic and she's not manic and she's not manic. I don't want to go with this one. Why are you doing this? What do you want from me? Pause the show after I'm off the event. Just let me go! I don't know, I just have to go. Oh, sorry. Coach is smart. I don't know, I swear. Oh, yeah. Ooh, damn, parkour! Got it. Այդ հում ենսը գիակ պանարի գոպքի լարոգոր գացունա դամեն է խարվից Հոգորձ կավիգ է Հոգորձ գոլա էսկեպ ավոգ իշի գոտուր լրավի դեմո էպշի դարաղաց էպշի Ակաց եգրե ունը դահակվիրդ է աղաց ադ գիլ Ertat bozeb, no, Tarwitz. Aha, esen yekha chay geda. Anu, albat akari ragats kho, ekham. Logikuria. Sanam magas suiza, modi ese yake tsavidet. Es avigot. Ekha iqeba mgon tamashe. Goni. Okay, da otori yoteba. Ak araper giseti ar ari. Maikli tu tsamovida egarvitsi. Ak ვიყავით უკვე. Ну акაც ვიყავით თავიდანვე. Მე მგონი აქ არადაც. Ხო აგე? Out of place. Და როგორ შემილია გაღება? შეიძლება რაღაც ისა რა ქვია, secret გასაღები არა? მაგას ვფიქრობ ეს ყველაზე ლოგიკურია. Ну არა, აკე. Հոգոմ նգալավով ես, մարդլայք գոպի լած էգնի, ոկե, ակ միղաց մի թուատվալ եվ դա թուր աջանդաբա, մետի արմինը մայիկլի ակմավիդ ես, սադամով է, դիրա հարի ես, միղաց կոնտրոլ ծենտրի է թիտքոս, ոկե, շուքի, Okay, ის ნავი პაურა ქვია. რაღაც რითაც გადავწევდა ელექტროენერგია შეერთება. What the hell was that? ეგ იყო მაიკლ ჯექსონი. სადმე დავიმალო, ეგაა ჩემი კითხვა, ანუ სადმე დავიმალო მარ. აი, ისე ამოდგილოს მოსული, ხა ესე იგი. Anu, das ist einmal die Adgile, die da rohipa war.
სას ვერ მომწდება ეს. და მაგრამ დროზე არის. აი ხა გამოვიდა. აი ხა შევიდა. მე მგონი ვერ მოვა. და სიჩუმესაც დავაკვირდები ხა მე მგონი მიკროფონზე ისე მოქმედებს. და ხო აი ეს იქნება ჩემი მთავარი ადგილი რა, სადაც დავემალები. რამდენ ბევრჯერ დამჭირდება იქ არ ვიცი, მაგრამ ვეცდები აქეთ ვიყო. ეს არის გამო. ანუ აქეთ შეუძლია ხო? გადაორჩი. მაგრამ ფანარი რატო აღარ ანათებს? მე მგონი დაჭდა. ოკეი, მაშინ გეგმა მე მქონდა ეხა. ვაფშე ვერაფერს ვერ ხედავ, ანუ სად მივდივარ? ოკეი. Ryan? Ryan. მე მქვია Ryan. ოკეი, კაი. სად მივდივარ? ვერ ხედავ ვერაფერს ვაფშე. აი ასეთი ბნელ თამაში თუ მეთამაშოს ჯერ თამაში ოდესმე. ეხა რა გამოვარდეს? ანუ ფანარს ხმა აქ და რატო არ ანათებს? დავითრიე, მაგრამ ანუ ამას დატენვა უნდა ალბათ რა. ოკეი. გადამწევი სად ვიპოვო გეხეთ? აქეთ რა არის? ხუთებია, იქნება აქ იყოს რამე. ახტომა აქ შემიძლია, მაგე? გადავედი. ოკეი, რაღაც ახალი ვიპოვე. მაგრამ ეს ფანარი ისე არ მუშაობს ატომღაც. მედი აქეთ ვერ გამოვა ის, ხო? წესით. ოკეი, ჰელო. ო, რა მაგარია. მეტი ყუთები. ორიგინალურია. ოკეი, ძალიან კრიპი კორიდორია. იმედია მაიკლი არ გამოვა აქეთ. ძალიან დიდი იმედი მაქვს ხობარი. ეს კაი, მაგრამ როგორ დავინახავ ახლა? მე გადავები? ვაფშე ვერაფერს ვერ ხედავ. აი ორი წამი აქეთ რა არის გავხედო ჯერ. ეს სად გამიყვანს? შეკეთებული. Oh. Why does he keep telling me that I'm not alone? He's locked. Otaki service. Every time told me that he's bad. Okay, guy. ვიღაცას თავის პრობლემი აქვს. ქრობარი რაში გამოიყენება? Okay, სად გამომიყვანა ამან? აუ, მე მგონი მაიკლი დავინახე. Guy. სად ვართ ახლა ჩვენ? აუ, მიღადავები რა მხელა რუკა რა არის ეს? Here we go again, ერთი კიდე sound რაღაცა. რა მხელა რუკა მართლა? არ მეუღალოდი. ეს რა არის? ნუ კი, დახატულია ცეცხლი, მაგრამ რეალურად მე მგონი მართლა მოხდა აქ რაღაც ცეცხლოვანი. იმიტომ რომ ხალხი დამწვარია და როგორ განან ესე არ ვიცი. და ამოტრიალებულია ჯვარი. უკეთესად გადამ სხვა გეკნებოთ ლივერკუია ინგლისურად, ქართულად არ მახსოვს. კიდე ერთი ოთახი. ეი, ერთი ის პრობლემა ისა პლუსია რომ მაიკლი აღარ ჩანს. ა დიდი. მოს ვერ დავკრავ. ოკეი, ვერ დავკრავ, მაგრამ ფეხს მივარტავ. კაი. აქ სიტყვა მოვადი, დავიჯერო? რა რა აზრი აქვს მაშინ ამ ოთახს? ეს უნდა გავტეხო. გადახე, გადახე. ვერტეხა, ოკეი. მოდი გააჩერეს, ამ მაიკლი მოვიდა. Как вы рад, хоть чуан. Окей, ანუ ამას მოусმინე, ხაკეთ. ხაკეთ ვიღავით, ხო? არა, ხაკეთ და მოვედი. არ ვიცი, ძალიან ეს სევზი ვარ ახლა. აი, აქეთ ვერ გავა. მაშინ აუდგეთ ახლა. კრობარი ავიღოთ. ოკეი, გამარჯობა. ვერ გავდა, არ ვიცი, ოკეი. კრობარს ავიღებ. და წავალთ მე საპირისპიროდ, მაგრამ მადგილს როგორ გადავახტები, არ ვიცი. აი, ქრობარი არის. მიღადავები რა სიბნელეა. აუ. ოკეი, ეს ვალივერსის ის იყო, მგონი. აუოკი. თუ ის როგორია მაიკ ჯექსონი. ანუ აქედან ვეღარ გადახვალ და რა აზრი აქვს ჩამოხდა მას ვერ მივხვდი. ნუ დავარესტარტო ეხა?
მეღეთაობი საიდან მოვიდა? ჩაკეტილი მქონდა და მაინც მოვიდა დამადგა ტიპი. ლოგო I'm done. Instagram.